აი მაგალითად რო ცხოვრობ პუშკინის ქუჩაზე და გააკეთო სის პუშკინის ქუჩაზე შეგვიდა თავიდანა და არ მოგვაქცია ყურადღება გზა არის ესე იგი მარშრუტკა დადიოდა შულო და ის მარშრუტკაც აღარ დადის უბანში არ შემოდის ვინ იყო 4 წლის განმავლობაში ხაშურში კიტიაშვილი ბაჭო და რა მნიშვნელოვან ღონისძიებებში მეუღია მონაწილე შესანიშნავი ბიჭია კარგი ქართველია ვაშკაცი კაცია და ეხმარება ხალხს დინავის გასუფთავებაში თუ მიიღებს აქტიური მონაწილეობას ძალიან გაგუხარდა ძალიან ღირსეული დეპუტატია და მაკოფილები ვართ ყველა ხალხში თუ იყო ხოლმე შეხვედრები როგორ არა ძალიან ხშირად სკოლებთან კავშირი ქონდა ქუჩებსაც მიხედა რომელიც მოუწესრიგებელი იყო ყველაფერი გააკეთა ბევრი რამე მოაგვარა ძალიან ავადმყოფებს ეხმარება ავადმყოფებში გზა არა გვაქვს გაზი არა გვაქვს პრობლემების მეტი რა არის? უმუშევრები ვარ, ხელშეწყობა არ აქვს. როგორ შეიძლება რა იკავოთ უმუშევრობა? მე პენსიონერი ვარ. ჩემ პენსიიდან როგორ გამაქვს თან? ბაჩო კიტიაშვილს თუ იცნობ? თქვენ დეპუტატი რომ არის ეს არის ცოტი? მე მრავალშვილია ინდედა ვარ და ბერჯელ რაზეა რა საკითხიც მიფსულა შულა ყოველთვის დაუმართია ხელი კომპიუტერში შემიყვანა რომ უმუშევრები მყავდა შვილები აი რა შეიძლება ხარ დეპუტატ შეიძლება ხარ არაფერი არ შეიძლება რა გააკეთე გაიარეთ ხაშულში რა გაიარეთ და ჩემ ანუ თქვენ შეფასებით არაფერი გაუკეთეთ არაფერი კეთდება დეპუტატ ნორმალურ თარგლებში ყველაფერი ახალი წელი აღჩატარდა ბავშვების მიმართ ყურადღება ჩვენთან მაგალითად დახმარება მოვიდა სახელმწიფო დახმარება შაქარი ფილი ყველაფერი